ჯერად, საერთოდ რა ხდება ამ სკოლაში? ხო, ამ მე-9-სგან ძალიან დავიღალე. ჩვენაირი სტუდენტები უნდა სწავლობდნენ აქ და არა ბარბები. ხო, რამე უნდა მოვიფიქროთ, ასე ვერ გაგრძელდება. 69, 70, მიდი არტემ. ხო, 71, შენი ჯერია აზიდვისთვის. ეს ბიჭები ნამდვილი კლოუნებივით დადიან. რამე უნდა ვქნათ ამ კენებზე, თორემ მართლა ყველა გოგო მაგათ უყურებს. კარგი დრო გვაქვს, შეგვიძლია ვცემოთ. რა თქმა უნდა. ხო, აქ ვერ ისწავლიან. ბარბიჯული, შენ შემიჭამე ჩემი ვარდისფერი ჩიფსები? აა, ბარბი დიანა ძალიან გემრიელი იყო. ხო, და თან ძალიან მიყვარს ვარდისფერი გამომცხვარი ბულკი. აა, ნახეთ ვინ არის აქ. ო, არა, ჩვენთან ჩხუბს გადაწყვეტენ. უფრო ჩქარა ვიაროთ. დარწმუნებული ვარ ჩვენ გველოდებიან. მომისმინეთ მეათეჯი, ჩვენთან ბარბებთან ჩხუბი არ ღირს, შარში გაეხვევით. ხო, და ჩვენ ბარბი გოგოები ვართ. ხო, აქ ბოსები ვართ. ხო, ბარბი, წავედით. მათ არ უნდა ელაპარაკებოდე, წავედით. მორჩა, გაგვიშვით. ერთი ამათ შეხედეთ. ხო, მორჩა ბანდა, ამას ასე ვერ დავტოვებთ. დღეს ამ ბარბებს ვცემთ.